საერთაშორისო ფესტივალი წინა საუკუნის 80-იანებში დაარსდა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კინოფესტივალია ჩვენს ქვეყანაში. უამრავი კინემატოგრაფისტი სტუმრობდა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ქვეყნიდან ფესტივალს, მათ შორის კინემატოგრაფის ლეგენდებიც. ყოველწლიურადაა წარმოდგენილი ქართული კინო და ქართველი სტუმრებიც, მათ შორის ბათუმის კინოფესტივალიდანაც. სარგებლობ შემთხვევით და მადლობას გიხდით ირანელი რეჟისორების განსაკუთრებულად დაფასებისთვის თქვენი პრიზით, კინემატოგრაფიული ღვაწლისთვის. Თეირანის საერთაშორისო კინოფესტივალზე ყოფნა. ვეცდები, რაც შეიძლება მეტი ირანული კინოპროდუქცია მოვიზიდო ევროპისთვის. ფესტივალი შესანიშნავად არის ორგანიზებული, რაც შეიძლება ბევრი ასეთი ღონისძიება უნდა ჩატარდეს, რათა დავაკავშიროთ ხალხი ერთმანეთთან, რათა მათ გაიცნონ ერთმანეთის კულტურა, განსხვავება საზოგადოებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მსოფლიოსთვის ახლა. ნახე როგორც ირანული, ასევე სხვა ქვეყნების ფილმები. ჩვენთვის გაუგებარი მიზეზების გამო ბევრი უცხოური ფილმი ცენზურის ქვეშ აღმოჩნდა, მაგრამ ეს ფესტივალის ნაწილია. ძალიან მომეწონა სირიული დოკუმენტური ფილმი, რომელიც ვფიქრობ, რომ ევროპამ უნდა ნახოს. თქვენი გადაცემა თეთრი კვადრატი ბოლო პერიოდში რამდენიმე ფესტივალზე ვნახე რეპორტაჟების კეთებისას, რაც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია კინემატოგრაფისთვის. ძალიან რთულია კიაროსტამზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ის არ იყო ისეთი როგორც ყველა. შეგვიძლია თქვა, რომ ის ვიღაცას არ გავს, მაგრამ ეს კლიშეა. კიაროსტამი მართლაც არავის არ გავს, მხოლოდ საკუთარ თავს და სწორედ ამით არის განსაკუთრებული, განსხვავებული და ყველასგან ძალიან შორს ყოფი რეჟისორი. ძალიან ბევრია ირანში რეჟისორი, რომლებიც საუკეთესო და საინტერესო ფილმებს აკეთებენ, მაგრამ ის მაინც ყველასგან განსაკუთრებული იყო. კიაროსტამი მათგან მკვეთრად განსხვავდებოდა, იმიტომ რომ სანამ ის რეჟისორი გახდებოდა, მანამდე იყო არტისტი, მხატვრობით დაინტერესებული, ფოტოგრაფიის შემდგომში და პოეტი. ხოლოდ ამის შემდგომ დაიწყო ფილმებზე მუშაობა და წინა გამოცდილება მის ფილმებში ძალიან კარგად ჩანს. განსაკუთრებულად საინტერესოა აბას კიაროსტამის თანამშრომლობა ირანელ პოეტებთან. ეს რაღაც განსაკუთრებული მოვლენა იყო, ეს მოკლემეტრაჟიანი ვიდეო რიგები ირანელ პოეტების ნამუშევრებთან ერთად, რაღაც მომაჯადოებულ გარემოს ქმნიდა.
ჩვენ რამდენიმე მოკლემეტრაჟიანი ფილმი გადავიღეთ ადრეულ ეტაპზე იტალიაში და რამაც ერთგვარად ჩვენს კოლაბორაციას დაუდო სათავე. ძალიან საინტერესო ურთიერთობა ჰქონდა და ეს ურთიერთობა გულისხმობდა მჭიდრო ახლო მეგობრულ თანამშრომლობას შემოქმედებით პლანში. თუ ვისაუბრებთ იმაზე, როგორ იღებდა კიაროსტამი ფილმებს, ძალიან საინტერესო რამეს გეტყვით. ინტერვიუში ფიგაროსთან განაცხადა, რომ რეალობა მისთვის არ არის დამაკმაყოფილებელი და ძალიან არ უყვარს რეალობის ფილმში გადატანა. როცა კამერების წინ ჩვეულ ცხოვრებას თქვა, ეს ძალიან მოსაწყენია. ბევრი ამბობს, რომ კიაროსტამი აკეთებს იმას, რაც ძალიან მარტივია, იღებს ჩვეულებრივ ცხოვრებისეულ ისტორიებს, მაგრამ ეს არ არის იმარტი, მე მესმის მათი. მაჩვენა, რომ მას არ მოსწონს ეს რეალობის გადაღება, იმიტომ რომ რეალობა არ არის მისთვის დამაკმაყოფილებელი. ძალიან დიდი განსხვავებაა რეალობასა და კინოს შორის, იმიტომ რომ როცა შენ კინოში მოდიხარ, პირველი არის ის, რაც გჯერა, იმისა, რასაც აკეთებ და შემდგომში ის, რაც ეკრანზე ჩნდება. ძალიან დიდი რეჟისორი, კინემატოგრაფისტი, ფოტოგრაფი, ხატვარი, პოეტი და კარგა აბას კიაროსტამის სახით სოფლიო. და პირველ რიგში ირანმა, ქვეყანამ, რომელიც მას ასე განსაკუთრებულად უყვარდა და რომლის ფესვებიდან აღმოცენდა მისი გენიალობა. ბევრი არ არის ის ადამიანი, ვისაც მისი კინემატოგრაფი ბოლომდე ესმოდა, მაგრამ აბსოლუტურად ყველას უყვარდა. ამაშიც არის ალბათ მისი გენიალობა. გასვენების დღეს უამრავი ადამიანი, თაყვანისმცემელი ირანელი აცილებდა მას ბოლო გზაზე. ესეც ალბათ არის ნიშანი იმ დიდი განსაკუთრებული სიყვარულისა საკუთარი ერის მიერ ამ დიდ პერსონისადმი. ძალიან ბევრი საინტერესო დრო გვაქვს ერთად გატარებული და ძალიან ბევრი შემძინა მასთან ურთიერთობა. ჩემი კინოკონტაგრაფიც ძალიან ახლოს არის ის კინოსთან და ეს ბევრმა პროცესმა განაპირობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მას და მადლობა მინდა გითხრა თქვენაც, ვინაიდან ის, რაც თქვენ ამ ბოლო დროს გააკეთეთ მისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ერთგვარად ძალიან საინტერესო ჟესტიც მხედველობაში მაქვს. საავტორო კინოს ბათუმის საერთაშორისო ფესტივალის პრიზი აბას კიაროსტამისადმი კინემატოგრაფში შეტანილი განსაკუთრებული ღვაწლისათვის. რითაც თვითონაც ძალიან ამაყობდა. ფილმები, რომელსაც თქვენ აპირებთ, აჩვენოთ მისი შემოქმედების ადრეული ეტაპის ქმნილებებია და ძალიან საინტერესო ნამუშევრებია უდაოდ მის ფსიქოლოგიურ შემოქმედებით პორტრეტსაც ძალიან კარგად აჩენს. მინდა თქვენს მაყურებელს საინტერესო კინოჩვენება უსურვო. Thank you.